მოატყუოთ უარა განათლების სამინისტრომ მასწავლებლები ახალი სახელფასო ფორმულა რომელიც განათლების სამინისტრომ შეიმუშავა ეფექტიანი არ არის მასწავლებლები გვიყვებიან რომ ხელფასი დაპირებისამებრ არათ 500 ლარით არ ეზრდება არამედ ზოგიერთ პირიქით უმცირდება კიდეც მიიჩნევენ რომ წინა საარჩევნო დაპირებები ხელფასის ზრდასთან დაკავშირებით გიორგი ამილახვარის და პრემიერ კობახიძის მორიგი ტყუილიან ანუ ჩაკვეტაძე მუშაობს თემაზე ის განაგრძობს პირდაპირ ეთერში საუბარს თეონა ახლა ფაქტობრივად ნამდვილად დადასტურდა რომ განათლების სამინისტროს დაპირებები იყო ფარსი და მასწავლებლებს 500 ლარით ხელფასი ნამდვილად არ მოემატას ამას მოწმობენ ჩვენი რესპონდენტები რომელთა კომენტარებსაც თქვენ რამდენიმე წუთში მოისმენთ იქამდე კი გეტყვით რომ განათლების სამინისტროს მიერ შემუშავებული ახალი სახელფასო ფორმულის მიხედვით ყველა მასწავლებელს განურჩევლად მისი სტატუსისა ხელფასი სუმცირე 500 ლარით უნდა მომატებოდა თუმცა როგორც გითხარით და როგორც ამას ჩვენი რესპონდენტები ამბობენ პრემიერისა და ჯერ კიდევ პრემიერ ღარიბაშვილის შემდეგ უკვე პრემიერ კობახიძისა და გიორგი ამილახვრის განათლების მინისტრის ეს დაპირებაც მორიგი დაპირებაც აღმოჩნდა ფარსი და მასწავლებლებს ხელფასი არათუ 500 ლარით არამედ მაქსიმუმ 100-200 ლარით გაეზარდა და აქვე გეტყვით რომ მაქსიმუმ 100-200 ლარით მასწავლებლების მხოლოდ მცირე ნაწილს საკმაოდ მცირე ნაწილს გაეზარდა ხელფასი აქვე დადასტურდა ჩვენ მიერ გავრცელებული ინფორმაცია რომელსაც ჩვენ ფაქტობრივად მთელი თვის განმავლობაში ფორმულას მაყურებელს ვუყობოდი და რომელსაც ასევე აქტიურად საუბრობდნენ თავად მასწავლებლები რომ ამ ახალი ფასო ფორმულის მიხედვით და ეს მონაცემები უკვე ელექტრონულ ჟურნალში მასწავლებლებს აესახათ მასწავლებლების საკმაოდ დიდ ნაწილს სახელფასო ამ ფორმულით ხელფასი არათუ გაეზარდათ არამედ უფრო მეტადაც შეუცირდათ ბახტაძე რო იყო პრემიერ-მინისტრი რომ იყო იქიდან რომ მოუყვეთ ახლა უნდა გვქონოდა მინიმუმ 2000 რაღაცა ლარი ყველა პედაგოგს ხელფასი ხო ანუ ესეც იყო მაშინ წინა საარჩევნო დაპირება ახლაც ხო იყო რომ აი ძალიან მარტივი იყო რომ 500 ლარი მართლა რეალურად რომ ყველა მასწავლებლისთვის მოემატებინათ ეს ამბავი არ მოხდებოდა ჩემნაირად არის ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა 10000-ობით ადამიანია ესე არიან მასწავლებლები მენტორები მაგალითად ვისაც საერთოდ არ მოემატა ხელფასი მასწავლებელი არის ის მოწყვლადი ჯგუფი რომელიც საჯაროდ ვერ გამოდის მიზეზთა გამო საჯაროდ ვერ ლაპარაკობს მაგრამ საარჩევნო ყუთთან რომ მივლენ იქ ძალიან კარგად მიიღებენ ისინი გადაწყვეტილებას აპიარებენ და რაღაცებს ფრეს ძავს მინისტრი და ვიღაცები რომ როგორ არ მოემატათ როგორ მოემატათ კაცო დაგროვებული თანხა გაეცი და წამყვანებს და მენტორებს დააკელი ხო და მცირე მატება არის რა თქმა უნდა გარკვეულ კატეგორიაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ მაგრამ ეს ვერ იმუშავებს იმიტომ რომ თან დაპირებას არ ასრულებს ჯერ ესეთი ამიტომ ვერ იმუშავებს და მეორე ვიღაცებს რო საერთოდ აკლებ ამიტომ ვერ იმუშავებს აი საარჩევნო ყუთებიდან ჩვენ ნახავთ შედეგებს მინისტრი და ქალბატონი მინისტრის მოადგილე რაღაც ძალიან ისეთი პრეტენზიებით რომ და რაღაც დამანამუსებელი და მამუნათებელი იმით რომ გამოდიან ხო მოგცენ მაშინ ის ანაზღაურება რაც თვითონ აქვს თუ ყველა თანასწორი ვართ მოგცენ მე გაცილებით მეტი მაგ დადასტურებული ჩემი პროფესიული თვალსაზრისით ვიდრე მათ იმ თანამდებობაზე რაზეც იმყოფებიან და მუშაობენ არანაირი კომპეტენცია არ დაუდასტურებიათ უბრალოდ არიან დანიშნული ადამიანები და მე ჩემით მოვიპოვე ეს ყველაფერი. ველოდები ოქტომბერს რომ იქნებ ჩვენმა მინისტრმა დაიჯეროს რომ ის რაც მოხდა ფეხბურთელებთან შეხვედრაზე მოედანზე ხალხის განწყობას ვერ მართავ. იქნება ეს დაიჯერონ. მასწავლებლების ხელფასების ზრდა 500 ლარით ეს არის დაპირება რომელიც ჯერ კიდევ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის პირობებში გაიცა ამის შემდეგ მასწავლებლებთან ეს დაპირება უკვე გასცა პრემიერმა კობახიძემ და განათლების მინისტრმა გიორგი ამილახვარმა ეს არის მორიგი გატეხილი დაპირება და შეუსრულებელი პირობა ამას ამბობენ ჩვენი რესპონდენტები ისინი ასევე თვლიან რომ ტრადიციულად ეს არის ხელისუფლების მორიგი ტრიუკი წინა საარჩევნო ჩვენ რასაკვირველია კვლავ მიმართეთ განათლების სამინისტროს ამ საკითხთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაციის მოწოდების სურვილი თუმცა განათლების სამინისტრომ გითხრა რომ მათ უკვე ყველანაირი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით გაავრცელეს. მადლობა ნანო ჩაკვეტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.